Илам Шидобиса кидав ერთხელ მოსალოდნელ მაყურებელს თქვენ უყურებთ ბიზნეს პარტნიორ საქართველოს პირველ არხს. Гайрос განვითარების პროგრამა ახალ კონკურსს ხადებს, რომლის მთავარი მიზანი არის საქართველოს ენერგოეფექტური იდეებისა და გამომგონებლების ხელშეწყობა და მათი დახმარება. ელენე დარჯანია იქნება ჩემი სტუმარი, გაიროს განვითარების პროგრამის ექსპერიმენტების ხელმძღვანელი და მასთან ერთად გავაგრძელებს საუბარს. ელენე, დიდმშვიდობისა, მადლობა ჩემთან ერთად გახართ. Первое, что я услышал, это минда конкурсист из Сахепу про метигвитхрат, рамизнепсем сахуреба, да зогада драсмоица в стау истав шесть конкурс. Картун гамогонебес музеум, юкуэ хелме оредац хадеп, сахалху гамогонебес конкурс, целс трени, темарис, энергоэффектури гамогонебеби дасвейс, гамогонебеби ромнебес мушаобс, гана хлеба энергиебзе. Мизани гуакс, сакмаод амбициури, Гайрос განვითარების პროგრამა გლობალურად მიზნად ისახავს, რომ 500 მილიონ ადამიანს მიაწვდინოს ენერგია, გახადოს ის უფრო ხელმისაწვდომი და უფრო მწვანე, ასე რომ ვთქვათ. Და სწორედ ამიტომ გლობალურად ჩვენ Гайрос განვითარების პროგრამის სწრაფი განვითარების ლაბორატორიების ქსელი ვეძებთ გამომგონებლებს. Საქართველოს შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ადგილობრივად ჩვენი გადაწყვეტილებებს გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ გუჯერა რომ ყველა ეპოქას აქვს თავისი გამოწვევები და ამჯერად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ენერგოკრიზისთან დაკავშირებული გლობალური დათბობასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც სულ უფრო და უფრო რთულს ხდის წიაღისეულზე მომუშავე ხელსაწყოების გამოყენებას და ჩვენი ძალიან დიდი მიზანი არის, რომ წიაღისეულზე შევამციროთ მოსახლეობის დამოკიდებულება, გავხადოთ ჩვენი ცხოვრება უფრო მწვანე და ენერგოეფექტური. გასაგებია. Როცა ამ კონკურსის შესახებ გავიგე, ჩემი მთავარი კითხვა ის იყო, რამდენად ფიქრობ ზოგადად საქართველოში მსგავს თემებზე და ცოტა სკეპტიკურად ვარ, მე პირადად განწყობილი არ ვიცი, რატო ალბათ იმიტომ, რომ მაინც მეცნიერულ დონეზე საქართველოს ჯერ თან კომერციული ნაწილი განვითარებული არ აქვს. თქვენ უფრო ახლოს გაქვთ შეხება და კონტაქტი ამასთან დაკავშირებით. Რა მოლოდინი გაქვთ, როგორ შეუძლია, ასე ვთქვათ, ამ პროგრამამ და კონკურსმა უბიძგოს ხალხმა, რომ დაიწყონ მათ ფიქრი, რომ ჩვენ მერე ხელი შეუწყოთ და განვავითაროთ ის სფერო, რომელშიც გვინდა, რომ რეალური ძალიან კარგი წინსვლა ქონდეს, რომ სწრაფად განვითარდეთ და დავზოგოთ ბევრი საკითხი. Მე უნდა ვთქვა, რომ საქართველოში ძალიან ბევრი შემოქმედი ადამიანი ყავს სინამდვილეში და გუჯერა, რომ ადამიანები, რომლებიც თვითონ გადააწყდებიან რაღაცა ყოფით პრობლემას ცხოვრებაში, ძალიან ხშირად ისინი თვითონ წყვეტენ ამას, უბრალოდ არ ხდება ამის, ასე ვთქვათ, ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა. Ჩვენი მიზანია, რომ ეს გამოვასწოროთ. Ანუ თუ ვინმე აქვს ესეთი გამოგონება, რომელიც შეიძლება თვითონ არც ეძახდეს ამას გამოგონებას, მაგრამ აბსოლუტურად იყოს დარწმუნებული, რომ თუ ვთქვათ, მისი მეზობელიც იგივეს გააკეთებს, მას ექნება უფრო იაფად, ვთქვათ, ელექტროენერგია ან გაზმომარაგების რაღაც ალტერნატიული გზა შეიძლება ჰქონდეს. ჩვენთვის იქნება ყველა ესეთი მსგავსი იდეა, გამოგონება ძალიან მისასალმებელი. აქვე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ არ ვეძებთ ყოველთვის 100%-იან დამუშავებულ იდეებს, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია უკვე დატესტილი მუშა გადაწყვეტილებები, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ ასევე პროტოტიპის დონეზე ან მუშა პროექტის დონეზე არსებულ გამოგონებებს და კიდევ ერთხელ გამოვარდები, გამოგონებას არ ვეძახით აუცილებლად ჰაი-ტექ რაღაც ასეთ გადაწყვეტილებას, რომელიც აუცილებლად რაღაცა ხელსაწყო იქნება. ეს შეიძლება იყოს სერვისი, რაღაცა საქმიანობა, რაღაცა ტიპის აქტივობა, რომელიც გვეხმარება, რომ გავხდეთ უფრო ენერგოეფექტურები და მოვიხმაროთ განახლებადი ენერგიები. შესანიშნავია. Ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს კონკურსში, რომელი რეგიონზე ხო არ არის უპირატესობა, თუ მთლიან საქართველოს ფარავს ეს კონკურსი? Კონკურსი ფარავს მთლიანად საქართველოს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აბსოლუტურად ყველას შეეძლოს ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება. ქართული გამოგონებების მუზეუმი ყველასთვის ღია, ჩვენ ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს შარშან, ეს წლევანდელი, ეს არის მეორე კონკურსი უკვე. Ძალიან ფართო სპექტრი მონაწილეების ყავდა შარშან და იმედი გვაქვს, რომ წელსაც იგივეს ვნახავთ, სკოლის მოსწავლეებიდან დაწყებული, საპენსიონერო საკის მოქალაქეებით დასრულებული, როგორც ვთქვი, ყველა რეგიონისთვის ღია, რა თქმა უნდა, ქალაქის მცხოვრებლებსაც ძალიან მივესალმებით, ამიტომ ველოდებით განაცხადებს გამოგონება G არის ჩვენი ვებგვერდი, სადაც შეიძლება ყველა პირობის დეტალურად ნახვა. კი ბატონო. Პირველად მოხდა საქართველოში რამდენიმე კვირის წინ, როცა ტექნოლოგიის და მეცნიერული ნაშრომის გამოყენების უფლება გადაეცა
მეორე ქვეყანასაც. ამ შემთხვევაში გულისხმობ საფრანგეთს და ეს მართლა პრეცედენტი იყო, რომელიც იმედია, რომ ბიძგის მიმცემი იქნება სხვა ყველა მეცნიერულ დონეში ჩართულ ტიპისთვის, ადამიანისთვის და მისი განვითარებისთვის. რამდენად მიეხმარება თქვენი ორგანიზაცია და რამდენად არის ეს მთავარი მიზანი, მე როგორც დავინახე, ის რომ საქართველოში შევქნათ ისეთი რაღაც, რომელიც თქვენ ისაურეთ ძალიან ბევრ ადამიანზე, რომელიც ასე ვთქვათ, გინდათ რომ ეს სიკეთე გადასცეთ. Но тундас Африки с ромели мекуэканаши, а не Европи с хвадаску кэканаши, даунерго. Челба сакартелостис арикос ес тавари проблема, маграм с хвакуэканаши вигаца сакмау серьезули сакитхэбэ моугарот. А мимартулебит айс гамукэнебис гадацэма, там иси капартоэба рамдэна чэдис да итуалицинэбс проектис нацили. Ძალიან სწორი შეკითხვა. Ჩვენი კონკურსი ეს არის გლობალური ინიციატივის ნაწილი, როგორც აღნიშნე. Თუ იქნება გამომგონებლის თანხმობა, რომ გავავრცელოთ ინფორმაცია მისი გამომგონების შესახებ, ეს განთავსდება გლობალურ საიტზე გაეროს განვითარების პროგრამის, რომელიც აგროვებს მთელ მსოფლიოში მსგავს გამომგონებლებს და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ შემდგომში ექნება ამას განვითარება. Ანუ ჩვენ ამ კონკურს პირველ რიგში ვაკეთებთ იმისთვის, რომ რაღაცა კმედითი ნაბიჯები გადაიდგას შემდეგ და ეს გამოგონება უფრო ფართოდ გავაგებინოთ ყველას და უფრო მეტად დაინერგოს გამოყენებაში. Და როგორც ბრძანეთ, აფრიკაშიც, აზიაშიც, ლათინურ ამერიკაში ჩვენ ყველგან ვართ წარმოდგენილი გაეროს განვითარების პროგრამა და ყველგან ჩვენ ვეძებთ ასეთ გამოგონებებს და იმედი გვაქვს, რომ ქართული გამოგონებები სხვაგანაც იპოვიან თავიანთ მომხმარებლებს. Ძალიან დიდი იმედი მაქვს მეც. Აუცილებლად უნდა ვთქვათ ვადების შესახებ, როდის დასრულდება განაცხადების მიღება, როდის იქნება მერეს ჯიურის გამოვლენის პროცესი და ზოგადად ტაიმლაინი როგორ არის პროექტის. განაცხადების მიღება უკვე დაიწყო, 15 აგვისტოს დასრულდება და სექტემბერში კომპეტენტური ჟიური შეარჩევს გამარჯვებულს უკვე. Да, ესეთი გეგმა გვაქვს ყოველ შემთხვევაში. Ერთი გამარჯვებული გვეყოლება თუ რამდენიმე იდეა შეიძლება ავარჩიოთ, რომელსაც ჩვენ მაინც დავეხმარებით და გარკვეულ სარგებელს მივანიჭოთ. Საპრიზო ფონდი არის 20000 ლარი. შარშან მაგალითად გვყავდა ორი გამარჯვებული, თუმცა ჩვენ არ გვაქვს ასე მკაცრად განსაზღვრული, რამდენი გამარჯვებული იქნება, შეიძლება ეს იყოს ერთი. ჩვენთვის მთავარი პრინციპი არის ის, რომ გამოგონება, რომელსაც ჟიური შეარჩევს, იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამ ენერგოკრიზისის დასაძლევად, გლობალური ენერგოკრიზისის დასაძლევად. გასაგებია. შევთანხმდეთ მაშინ იმაზე, რომ სექტემბერში გელოდებით განახლებული ბიზნეს პარტნიორის ეთერში უკვე რომ შევაჯეროთ ასე ვთქვათ პროექტის შედეგები და გამარჯვებულსაც ვისაუბროთ როგორი პროდუქტი ან იდეა წამოიწევა ასე ვთქვათ წინ კონკურსის შედეგად. წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ და მონაწილეებს. დიდი მადლობა. მოვნებით იმედია შემდეგში გამარჯვებულთან ერთად გესტოფრებ. კი ბატონო. მზადვართ ამისთვის. ასეთი იყო დღევანდელი დღე, მინდა ყველას მშვიდობიანი და კარგი დღე გისურვოთ.